საღამოშვიდობის ეთერშია გადაცემა სუბიექტური აზრით ჩემთან ნათია მიქიაშვილთან, შალვა რამიშვილთან და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის თანაძამყო ნიკუშა შენგელაიასთან ერთად საღამოშვიდობის მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ერთი ამით მინდა დავიწყო. დღეს გადავიღეთ როკ კლუბის ამბავი, ალბათ იცით თქვენ. როკ კლუბი არსებობს თბილისში, ეკალემონჟავა. რომელ როკ კლუბზე? ეს არის რუსთაველის გამზირზე, საუნჯერო იყო მაღაზია, იქ ეზოა. სარდაფში არის პატარა კლუბი, როკ კლუბი, სადაც მუსიკოსები, როკ მუსიკოსები მართავენ საღამოებს, როკ საღამოებს, პოეზიის საღამოებს იმართება. ეკალემონჟავა არის ამ კლუბის დირექტორი და 25 ღამე მას ეწვია ორი ზორბა პირი, რომლებიც არ წარმოუდგნენ როგორც თანამშრომლები, მაგრამ მათ თქვეს რომ არიან პოლიციელები, არაჩვენეს საბუთი, აიყვანეს იქვე მდებარე უშიშროების განყოფილებაში, შეაშინეს, უშვერი სიტყვებით განძღეს და საერთოდ უთხრეს რომ რა გაახურეთ ამ როკ კლუბით, ხალხი წუხდება რა. და ამაზე ეკამ უპასუხა რომ თუ თქვენ ეს პრობლემად მიგაჩნიათ, მე დავხურავ კლუბს. არა, დახურავ საჭიროა და ითანამშრომლო ჩვენთან აგენტი იყავიო, ხელი მოაწერინეს განცხადებას და შეარქვეს ესეთი ზედმეტ სახელი თიკუნი როკერა და მოაწერა ამ გოგომ ხელი, მაგრამ მე მეორე დღეს დამირეკა და ამით ვერ ვიცხოვრებო. და მოდით ახლა ეს გახმაურება მინდაო. მესამე დღეს, ანუ დღეს დილით მე და მაესტრო საინფორმაციო ჟურნალისტი მივედით, ჩავწერეთ ინტერვიუ და ავედით იქვე მესამე სართულზე მდებარე უშიშროების სამსახურში. და ნუ იქ რა თქმა უნდა იქ არ გაგვიღეს კარები, იმავე შენობაშია, არ გაგვიღეს კარები და ჰოი საკვირველებაო, ღმერთი რომ ჩვენ სხვა ეს არის. იღება ლიფტის კარები, გამოდის ვიღაც ბიჭი, კაცი. უზებეკა იძახეს რომ ეს არისო. მიყურებს გაშტერებული სამი ფლეშბექი უნათებს. ჯოჯოხეთში მოხდა ტიპი და მე თქვა შენ ელაპარაკებოდი მეთქი ამას და ნუ რეაქცია რა იქნებოდა უშიშროების თანამშრომლის, რომელიც ავერბლოკებს, ხო? როგორ გეკადრებათ, ვიმ ძანდებით, პროვოკაცია. სახეზე შიში აღეწერა, მოოტრიალდა და მოკუსლა რა. გაიქცა ტიპი. აი ესეთი ქვეყანაა, მე მინდა ვანო მერაბიშვილს მიმართო, რომ მე მესმის ვანო რომ ძალიან გათამამებული ხარ იმით რომ არავინ შენ არ გაკონტროლებს არც პრესა ნაწილი პრესის დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში შენია პარლამენტი შენია საზოგადოებრივი ძალიან ბევრი ორგანიზაცია უძლურია შენს წინაშე მაგრამ რაღაც თვითკონტროლი მაინც დაიწესე რომ ესეთი არაპროფესიონალები არ ამუშაო უნდა იცოდნენ იმ პროფესიონალებმა ვის ავერლოკებენ და რანაირად ეს არის ჩემი კომენტარი და მე მგონი არანაკლებ მნიშვნელოვანი ახალი ამბავი მაქვს თქვენთვის. ფაქტობრივად სკანდალურიც კი შეიძლება ამ ფაქტს დავარქვათ. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ 26 იანვარს მიიღო რეზოლუცია, რომელსაც დღეს თინა ხიდაშვილმა ბრიფინგი მიუძღვნა და როგორც ხიდაშვილი ამბობს ამ ბრიფინგზე, 2 დღის განმავლობაში ის ელოდებოდა ნაციონალური ტელეარხებისგან ამ ფაქტის გახმაურებას, თუმცა რა თქმა უნდა, მათ დუმილი შეინარჩუნეს. რატო ინარჩუნებს ხელისუფლება და ნაციონალური სატელევიზიო არხები დუმილს? მოდი პირდაპირ ჩავიკითხავ რეზოლუციის იმ ნაწილებს, რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. და სხდომაზე მიღებული იქნა რეზოლუცია, რომელშიც საქართველოს ხელისუფლებამ მკაცრად არის გაკრიტიკებული სხვადასხვა მიმართულებით, დაწყებული საარჩევნო სისტემიდან დამთავრებული ციხეებში არსებული მდგომარეობით. ევროპის საბჭო საქართველოს ხელისუფლებისგან საარჩევნო სისტემის ცვლილებას მოითხოვს. კი არ ითხოვს, ან კი არ მოუწოდებს, მოითხოვს. რეზოლუციაში ნათქვამია, რომ არსებული საარჩევნო სისტემა საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამება და ხელისუფლებამ იგი უნდა შეცვალოს. აღსანიშნავია, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა ხელისუფლებას თავაზობს იმავე რეკომენდაციას, რასაც ჩვენ რუენის ფარგლებში ვითხოვდით, როგორც ამბობს ამას ხიდაშვილი, ეს არის რეგიონალურ პროპორციული საარჩევნო სისტემაზე გადასვლა. ამასთან ევროსაბჭოს რეზოლუციაში მკაცრადაა გაკრიტიკებული საქართველოს ხელისუფლების ქცევა ვენეციის კომისიასთან მიმართებაში მაყურებელს შევახსენებთ და დღეს შეიტყობდა მაყურებელი, რომ ვენეციის კომისია არათუ რეკომენდაცია გაუწია ამ საარჩევნო, ანუ ამ ყველა იმ კანონს, რომელიც საერთოდ საქმის კურსში არ იყო. საერთოდ საქმის კურსში არ იყო, ამის შესახებ ნინო ჟიჟილაშვილმა ჩვენმა კორესპონდენტმა დაუსვა შეკითხვა ვენეციის კომისიაზე და ნუ მივიღეთ პასუხი, რომ დეკემბერში კი იქნა გახილული რაღაცა კანონპროექტი, რომელიც გაუგზავნეს საქართველოს პარლამენტმა, თუმცა მოგვიანებით ყველა ის მიღებული კანონი და ის კანონპროექტები, რომელიც მანამდე თქვა ვენეციის კომისიას გადაეგზავნა, აბსოლუტურად სხვადასხვა რამ იყო. გარდა ამისა
აღმოჩნდა რომ ვენეციის კომისია ინფორმირებული არ იყო ამ ცვლილებებზე, რომლებიც კანონმდებლობაში განხორციელდა, ეს ევროსაბჭოსაც კი გაუგია ეს ამბავი. მისივე ინფორმაციით რეზოლუციაში საუბარი ასევე მის ჯავრდებულთა არაბუნებრივად მაღალ პროცენტზე. კერძოდ სასამართლოს მიერ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის სტატისტიკა. ეს გახლავთ 99.8%-დან იყო აქამდე, გახდა 99.9%. დასკვნაში 0.1% რაღა, ბარემ 100% ფაქტურად ეგრეა. ხო რა. იმდენად იშვიათია, შალვა, არ ვიცი თქვენ თუ მოგიკრათ ნიკუშა თვალი, იმდენად იშვიათია საქართველოს სასამართლოს მიერ გამამართლებელი განაჩენის გამოტანა, ანუ არასახელმწიფო სასარგებლოდ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს საინფორმაციო სააგენტოებსაც კი უგზავნიან ხოლმე სასამართლოებს. ალბათ იმიტომ რომ აი ამ სტატისტიკამ, ალბათ იმიტომ რომ ამ სტატისტიკამ 1%-ით დაიწიეს, ხო და 100% არის. დასკვნაში საუბარია იმაზე, რომ მოსამართლეები გადაწყვეტილებას პროკურორის ჩვენების საფუძველზე იღებენ. ევროსაბჭო ასევე დაუსჯელობის სინდრომს ეხება, რომელთაც პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეებთან მიმართებაშია გამეფებული. ამის მაგალითად კი სანდრო გირგულენის პროცესია მოყვანილი, ასევე საქართველოს ხელისუფლების არაადეკვატური პოზიცია სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან მიმართებაში. მე მგონი მიშას დარჩა ესეთი ერთი რამე ახლა, რომ უკვე დეკლარირებულად გამოაცხადოს, რომ ეს ქვეყანა არის დიქტატურის ქვეყანა და ნახოთ როგორ გაძლევს ეს დიქტატურა. როგორ უნდა გაძლოს შალვა დიქტატურის ქვეყანას დიდი რესურსები უნდა ქონდეს საკუთარი და ლუკაშენკო ხო ძლევს. ლუკაშენკოს უამრავი რესურსები აქვს და მარტო ესე ვერ ძლევს რუსეთის უდგას და ხანვინ უდგას, ხა როგორ უდგას და ეს სხვა სისტემაა. ჩვენთან ელემენტარულად რომ ემბარგო და ჩაიკეტოს ქვეყანა პური არ გვექნება ქვეყანაში. ემბარგო რამდენად განხორციელდება არ ვიცი, მაგრამ საერთოდ სანქციები ამას ნელ-ნელა ითხოვს, როცა ამას აცხადებ, ესეა რა. მიშას უნდა დიქტატორი ქვეყანა საქართველოში ვერ შექმნი, ესეც დეკლარირება. ხო, კოზმა პრუტკოვს აქვს ნილზა აბიას ნიაბიატნე. ორი რაღაცა აი სიგიჟემდე მიდიოდა. უნდა რომ დემოკრატია იყოს და ობამას ეხუტებოდეს და შუქურა იყოს. დემოკრატიის და ესეთი კანონები და ესეთი უშიშროება ყავდეს როგორც ნახე. აი ხო ხედავთ ჩვენ არა, როდემდე უნდა ამ ტყუილში ვიყოთ, ხო? სულ ყველას დეკლარირება ევროსაბჭოს პარლამენტის, ევროსაბჭოსი, დეპარტამენტის დასკვნა იყო, ხო? ადამიანის უფლებათა Human Rights Watch-ის ამბავი დავით ბაქრაძის კომენტარი ვენეციის კომისიასთან დაკავშირებით, როდესაც მას ჟურნალისტი ეკითხება, რომ ვენეციის კომისიას თურმე წარმოდგენა არ ქონდა იმ კანონებზე, რომელიც საქართველოს პარლამენტის მიერ იქნა დამტკიცებული, ბაქრაძე ამბობს, რომ თქვენ შეგიძლიათ იხილოთ ეს კანონპროექტები ვენეციის კომისიის ვებგვერდზე, რომელიც ფაქტობრივად იდენტურია მიღებული კანონებისაო და იშვიათ არასდროს არ უგზავნისო ვენეციის კომისია საქართველოს პარლამენტსო მხოლოდ ბეჭდის დასარტყმელად გამზადებულ დოკუმენტებს, ანუ ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. ოღონდ ეს ჩვეულებრივი მოვლენა რატომღაც გაუგებარია ევროსაბჭოსთვის. კი. ბაქრაძისთვის ხო გასაგებია. ბაქრაძისთვის და ბაქრაძეს აქვს კომიკური ფიგურა. ცვლილებები შევიდა კიდე ხო ეს კანონში. ხო. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონს დაემატა კიდევ ერთი ცვლილება. ანუ როგორც პავლე კუბლაშვილი აცხადებს, საქართველოს პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, გამოიყოფა სპეციალური თანხები პარტიებისთვის სატელევიზიო რეკლამის განსათასებლად. მიიღეს რაღაც ფული პარტიებმა რაღაცად. და ეს ყველაფერი ჯდება 2.229.291 ლარი. ჯერ პირველი საკითხი, რომელიც მე მაინტერესებს, თანხა რომელიც ბიუჯეტში არ იყო გაწერილი და უკვე გამოიყოფა, ხო? საიდან? ანუ ეს ბატონები არ ერიდებიან. არ ვიცი, ხშირ შემთხვევაში მე ყოველთვის კონსულტაციას გავდივარ ხოლმე ფინანსისტებთან, იმიტომ რომ მე არ მაქვს ამ სფეროზე კარგი წარმოდგენა. ხო, სპეციალისტი არ. ანუ სპეციალისტი არ ვარ ამ სფეროში, მაგრამ როგორც წესი ამბობენ ხოლმე, ასეთი ტიპის ქმედებებით შეიძლება სახელმწიფო ჩვეულებრივ ისეთ ფინანსურ კრიზისამდე მივიდეს, რომ არათუ არჩევნები და ახალი ხელისუფლება, კიდევ შეიძლება სამახელისუფლებამ ვერ მიშველოს, მაგრამ საინტერესოა ის თანხები, რომელი პარტია რას მიიღებს. ხო, ზედაზღვარი არსებობს, ანუ 600.000 ლარი არის მაქსიმალური. როგორ განაწილდა? მიღებული ხმების რაოდენობის მიუხედავად 600.000 ლარი დაიდო ზედაზღვარი. ანუ აქ როგორ ნაწილდება, უყურე მიღებული ხმების რაოდენობა მრავლდება 3-ზე და შემდეგ იყოფა აი ამ თითო საარჩევნო სუბიექტში რამდენი ბლოკი ან რაღაცა სხვა ტიპის გაერთიანება შედიოდა არჩევნების დროს და თვითმმართველობის ადგილობრივი არჩევნების შედეგების მიხედვით იქნებოდა დათვლილი. შესაბამისად 600.000 ლარს როგორც ნაციონალური მოძრაობა. რა თქმა უნდა, 213.912 ლარს მრეწველები მიიღებენ, 200.000 ლარს ქრისტიან-დემოკრატიული სახალხო პარტია და პატა დავით აიას ევროპელი დემოკრატები, რომლებიც 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ერთ სუბიექტად ბლოკში იყვნენ გაერთიანებულნი, 117.405 ლარს მიიღებენ თავისუფალი დემოკრატები, მემარჯვენეები, რესპუბლიკელები და საქართველოს გზა. თითო? კი, იმიტომ რომ ერთ ბლოკს წარმოადგენდნენ.
115,253 ლარს მიიღებენ კონსერვატორები, ხალხის პარტია და მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის, რომლებიც არჩევნებში ასევე ეროვნული საბჭოს სახელით მონაწილეობდნენ. ბიზნეს ეგიდის ქვეშ ყოფი პარტიების მიიღებენ ფულს, ხო? კი, თვითონ მიიღებენ 600-ს და ესენი 100-ს. ეს რატო იყო იცით გაკეთებული ჩემი აზრით? თვითონ დათვალეს და რაღაცა ეს კანონი პარტიების არა, რაღაცაში გაჭირდება. რაღაცაში 600-ს გაჭირდება. ანუ ნაწილი ვინც აკრიტიკებს ამ ცვლილებას ამბობს, რომ ეს ევროპელებისთვის და დასავლეთისთვის ზოგადად თვალში ნაცრის შეღრას ემსახურება, ანუ აი ჩვენ ნახეთ კიდევ პარტიებს დამატებით ფინანსებს უყოფთ იმისთვის, რომ რაღაცა რეკლამა განათავსოთ, მაგრამ ძალიან საინტერესოა, მაგალითად 100,000 ლარად რამდენ წამიანი რეკლამის შესყიდვას მოახერხებენ პარტიები, მაგალითად რუსთავი 2-ზე. როდესაც ვიცით რომ რუსთავი 2 ძალიან აუწევს ფასს სარეკლამო, მაგრამ მე მგონი ნებისმიერ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის ბლოგს ფულის პრობლემა სარეკლამო დროის შესყიდვის კუთხით არ ექნება. უბრალოდ შეიძლება უარი უთხრას იგივე. იმედმა და რუსთავმა საახალწლო მილოცვის დროს ჩვეულებრივად რეკლამის სახით უნდა და ამ დროის ხედვა, მაგრამ უარი უთხრეს. მე მგონი ყველაზე სწორი იქნებოდა მიიღოთ ისეთი კანონი, რომელიც კომერციულ მაუწყებლებსაც დაავალდებულებდა, რომ პარიტეტულად გადახდილი თანხის მიხედვით გაეშვა ყველა პარტიის რეკლამა. აქ ყველაზე საინტერესო შალვა ამ შემთხვევაში და ნიკუშა არის ის, რომ ამ კანონში ღიად არის საკითხი დარჩენილი ფარულ რეკლამასთან დაკავშირებით. რაც ნაციონალური ტელეარხებისთვის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ჯოკერია. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხო საჯარო მოხელე, რომელიც შეიძლება პარალელურ რეჟიმში იყოს საარჩევნო სიაში, ხო, უბრალოდ რაღაცა საქმეს აკეთებდეს, ამას იღებდეს ნაციონალური სატელევიზიო არხი, შემდეგ უშვებდეს სამთავრობო აქტივობას მაშუქებს და ითქვას, რომ სხვადასხვა ფორმატებია სასჯელი გამოიყენა. ხო, იგივე ხალხი იგივე როგორ ფიქრობთ, აი ხალხი ტყუდება ამით ნიკუშა? ხალხი არ ტყუდება. ხალხი საქართველოში არ ტყუდება. უბრალოდ ვერ იღებენ ალტერნატიულ ინფორმაციას და არის ფაქტორი იმისი, რომ არ დაკარგონ სამსახური, არ დაუჭირონ შვილი, არ უკნან, აი ეს მუშაობს. ხალხი არ ტყუდება. შეუძლებელია. ყველაფერი კარგად იცის. ჩვენ პრობლემა ამაშია, ყველაფერი კარგად რა გავაკეთოთ. ჩვენ ვიხილეთ აგერ ამ ეკას მაგალითზე თუ როგორ მუშაობს ეს მანქანა. ძალიან უხეშად, არაპროფესიონალურად დაფუძნებულია შიშზე. თითოეულ ჩვენგანი შიშზე. როგორც კი ეკამ ეს შიში გადალახა და თქვა, ხუხულასავით დაინგრა ყველაფერი და გაშიშვა მთელი ეს იდიოტური სისტემა, რომელიც პროფანებისგან არის შემდგარი, გაშიშვლდა. არა, ნუ მაგალითად რეგიონებშიც რო უყურებენ, რა უთქვია ჩემთვის ხალხს, რომ ჩვენო ისე დღეში ვართ უყურებთ, ის ასე იტყვის, რომ მე ჩვენ რა უნდა ვიფიქროთ და სინამდვილეში რა მოხდება, აი ესე უყურებთ. სტრიქონებს შორის კითხვა. არასდროს არ უჭირდა ქართულ მოსახლეობას, რომელიც შეჩვეულიყო კომუნიზმის რეჟიმს. იმდენად პირდაპირი და იმდენად პრიმიტიულია ეს მათი პიარი, ესმის რომ უკვე და იმდენად ერდა იგივე. იმდენად ერდა იგივე უკვე ვაწელი დროა რომ ერდა იგივეს რომ ლაპარაკობ ხო უკვე ერთადერთი გაზეთაში დაფუძნებული სააკაშვილის რეჟიმი ეს არის შიში უკვე ხვდები რა. შალვა შენ გეცოდინება როგორ ფიქრობ რატო ვერ ახერხებენ რაღაცა ახლის მოფიქრებას იმიტომ რომ კიდე განმეორდები და ვიტყვი გაწვდა ყველა ის საშუალება რომელსაც აქამდე ხელისუფლება მიმართავდა ხოლმე იქნება ეს სატელევიზიო თქვა იქნება ეს ჩვეულებრივი პიარი თუ სხვა რა. ანუ რატო ვერ ფიქრობენ რამე ახალს? ძირითადად დასაყრდენი მიშასი არის შიში. და მიშამ ძალიან კარგად იცის რომ ახლის მოფიქრება ნიშნავს რაღაცის თუნდაც მცირედის დათმობას მიზერულის და ეს რომ დათმოს დაშინებული ადამიანი რომელიც ატყობს რომ მისი დამჩაგვრელი უკვე ისეთი მაგარი არ არის შეუტევს აქეთ კომუნისტური რეჟიმის სტალინის შემდეგ ხო კი ინერცია ძალიან დიდი იყო მაგრამ სულ უკან წავიდა მაგარი საქმე და პერესტროიკის დროს ხომ საერთოდ დაემხო ყველაფერი ასევე მიშამაც იცის რომ ერთი ნაბიჯი უკან და ყველაფერი ჩამოიშლება ეს საკრალური სიტყვა ჩამოშლა სიზმარშიც ელანდება რომ როგორც ნიკუშა შევადაროთ მოდი კომუნიზმის პერიოდზე როგორი იყო მაშინ განწყობები როგორია ახლა განწყობები ხშირ შემთხვევაში ავლებენ ხოლმე პარალელს იცი ძალიან გავს საბჭოთა სისტემას გადახედოთ ჩვენ პარლამენტს და ყველაფერს და იმ სტილს მართვის როგორც მართავენ ოღონდ არ გავს ბოლო პერიოდს თქვათ 70-იანიდან 80-იან წლებში ხო უფრო ადრე აქტიურს თვითონ ახალგაზრდები არიან ხო ну, უფრო ესეთი ბოლშევიკური უფრო აკეთე. შენს ოჯახში, ყველაზე ცნობილი ოჯახი საქართველოში
რა განწყობები იყო აი ამ 70-80 მე მგონი არც დედა ასად არ იყო ესეთი არ გზნობენ ამ შიშს არ ეხებოდა ეს იმას იმ სფეროს ესე ირიბად პირდაპირ არა და იყო რაღაცები საუბარი პრობლემა არის არა საუბარი რას ლაპარაკობთ ყველა ოჯახში იყო ქილიკი ამ კომუნისტების და შაყირი და ყველაფერი ესე არ იყო პრობლემა ხო დასაწყისში უფრო იყო აქტიურობდნენ და აქტიურობით 70-იან წლებში საერთოდ არ იყო ეს პრობლემა კი არა 70-90-იან წლებში უკვე არ იყო იმიტომ რომ მუმიები იყვნენ ესენი და საცა იყვნენ კაცმა არ იცოდა ესეთი რომარეობა იყო ხო რა თქმა უნდა მაგრამ აი სისტემა ის რომ ერთი პარტია, ერთი ხელმძღვანელი, იმათ საკაზდივანმა თქვა, ეს უნდა გაკეთდეს. რამე განსხვავება აქ, რამე არის კამათი? ერთმანეთში მაინც კამათი არის, მაგაც მე გეტყვია განსხვავებაა, რომ შევანადის დროს გაცილებით უფრო ჭკვიან რა დაკეთებდა ეს კაცი საქმეს, ვიდრე ეხლა მიშა. ნუ ის იმან უბრალოდ მიუშვა ყველა რომ ვინც გინდა თქვენი რაც გინდა იშოვეთ, აქ მაიტანეთ თუ რაღაცა იყო. არა, გარდა ამისა, ხელოვნების სფეროში ჩვენ ვიცით, მთელი რიგი სპექტაკლები, ფილმები გადაარჩინა იმ კაცმა. არა, იყო, იმიტომ რომ ქონდა ამას ეს კომპლექსი, ამას მიმართ ხო ქონდა და მე დემოკრატია ვარ მაინც. ხო, კი, იმიტომ რომ ზნობდნენ ეგენი, უკვე იცი ეს პერიოდი, გარბაჩოვის და მაგის პერიოდი, ზნობდნენ და იცოდნენ ინფორმირებული იყვნენ, პრობლემები შეექმნებოდა. რა თქმა უნდა, ეხლა ვერ დაუპირისპირდებოდნენ ჯანსაღ რეალურ ხარეს დასავლეთს ეს ყველაფერი და ადრე თუ გვიან, მაგრამ აქ კიდე სხვა პრობლემა იყო, როგორ დაიშალა საბჭოთა კავშირი, იყო ძალიან პრობლემატური, იმიტომ ბევრი ქვეყნებიდან და ნაციებიდან და ძალიან დიდი პრობლემები მოყვა ამას შემდგომში. კი, ომები და ეთნოცმენდები და სისხლი იყო პრობლემა. დღეს მე ვამსგავსებ ამ ორ სისტემას, იმიტომ რომ მე ვერ გავიგე აქ რა არის, რა სისტემაა. აი რა სისტემით ცხოვრობთ, ვინმე მითხრას, რა არის კაპიტალიზმი, არის სოციალიზმი, არის კომუნიზმი, რა ქვია ამას? ნომენკლატურული კაპიტალიზმი, ეს არის რა ქვია? მიშას ხუშტურებზე აგებული ქვეყანა. ხო, ნუ ეგეთი მცნება ხო არ არის ჯერ ამაში იზმებში, ხო? ხო, რაღაცა. მე არ ვიცი რა წყობა აქ. აი წყობა ქვეყანაში შიგნით რითი არის დიქტატურა, არის დემოკრატია. არაფერი არ არის, ვერ გაიგებ. ავტოკრატია ნიშნავს მართვას, ავტორიტარულ მართვას. ჩემს რუსეთს გავს რაღაც. კი, ძალიან გავს. რუსეთს. ან რუსეთშიც არის ტელევიზიები, პატარა ტელევიზიები, რომლებშიც რასაც უნდა იმას ლაპარაკობ. უბრალოდ რუსეთი მასშტაბითაა ძალიან დიდი და ამიტომ მთელი ეს მისი თუნდაც ავტოკრატიული მართვა ამ შემთხვევაში პუტინის ძალიან ისეთია. მაგრამ წარმოიდგინეთ რუსეთში გაზპრომს აქვს ფლობს ეხო მოსკვის, ხო? ეხლა წარმოიდგინე რომ მაესტროს დამფუძნებელი იყოს, არ ვიცი. რაღაც სახელმწიფო კომპანია. ხო. აუდორჯი კეზერას კომპანია. ნუ ვისო. ვის ხო, ნუ აი წარმოიდგინე ხა. ეს აქ წარმოუდგენელია და იქ დაუშვეს, ხო ხედავ? სხვადასხვა რუსეთში აი ესეთი კრიტიკა, ესეთი არანაირ მოსმენები. კრიტიკა უფრო ესეთია, თავისუფალია იქ. აი ადამიანებში. ერთი თემაა, რომ იქ კლავენ ხალხს და. ხო, აი. არა, ნუ მასშტაბებია ძალიან დიდი. რუსეთში დიქტატურა ამას ლაპარაკი არ უნდა, მაგრამ დიდია და ამიტომ ვერ აკონტროლებენ. ყველას ვერ აკონტროლებენ. ანუ იქ შეიძლება $1,000,000 ისე იშოვო, ხო? ჩვეულებრივმა ადამიანმა, რომ თავრობა არ დაინტერესებს. ხო, მაგრამ გავს ეს დამჯერა დაინტერესდება. მილიონზე? არა, $1,000,000 ბევრი არ არის. ნუ დამჯერა დაინტერესდება თქო. ყოველ შემთხვევაში რაიონის პოლიციის უფროსი მაინც. ყოველ შემთხვევაში აქ დემოკრატიის, არ ვიცი, სუნიც კი არ არის არანაირი. დემოკრატია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის სისტემა, ძალიან საღი და კაი სისტემაა. ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის რაღაც გაუკონტროლებელი და რაღაცა სახელმწიფოებრივი არ შემდგარი. ხო, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ხელისუფლება თulis, რომ ჩვენ არ ვართ დემოკრატია. არა, ნუ იმიტომ რომ ესეთი არჩევანი გააკეთეს, რომ ჩვენ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, ჯერ ავაშენოთ, თქვენ არაფერი არ იცით, ესენი არიან ჩამორჩენილი ხალხი ალბათ ლაპარაკობენ. ეს არის აქ არის ერთი რუსები რო იტყვიან. ეგ გასაგებია, ყველამ ვიცით რომ ეგ მიიღეს, მაგრამ ამავე დროს მათ ორსკამზე უნდა ჯდომა. ეს არადეკლარირებულად იციან, ასე მოქმედებენ, მაგრამ დეკლარირებულად არიან დემოკრატები. აი ესენი მოდიან წინააღმდეგობაში. იცი რა არის ელემენტარული რამეა. როცა იძახი რომ მიზნისთვის ყველა გზა მისაღებია, ეგ არის დამთავრებული ამბავი. არ იციან ჰეგელი, მამა არის საზოგადოებრივი დემოკრატიის, ხო? იძახის რომ არა, გზა უნდა იყოს ღირსეული, რომ მიხვიდე მიზნამდე. გზა არის მთავარი. შენ ამ გზაზე თუ მიზანს მიაღწევ, მანამდე სასამართლოს პროცენტები ვნახეთ, ის ვნახეთ, რასაც გინდა აკეთებ, ისაც გინდა ჩაგრავ, როგორ ხომ არ გამოდის თან საქმე. ის მიზანი რამდენი წელია? კარგავს, აზრს კარგავს ის მიზანი. 8 წელია ხო არიან ხელისუფლებაში?
მეტი. არ გამოსდით. მეტი არა. ეხლა არ გამოვიდა, არ გამოსდით. შალვა, რაიგეთ ერთი რამ რო ეძახით. ეგენი თვითონ სხერფლი არიან თავის სისტემის. ეგენი დემოკრატიას აქ ვეღარ დაამყარებთ. რა თქმა უნდა, ეგ თვითონ მოყვნენ დღეობაც რო ვერ დაამყარებთ. არა, იმიტომ რომ თვითონ სხერფლი გახდნენ სისტემის, გესმით? ის რაც გამოიყენეს ინსტრუმენტი ეს სასამართლოსი. ისინი ვერაზოს სასამართლოსგან თავისუფლდება, იმიტომ რისკის ქვეშ დააყენებენ თავის ჩადენილ საქციელებს. ხო. ამიტომ ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან. ეს ჯერჯერობით დეკლარირებულია დასავლეთის ჩვენ დემოკრატიას აკავაჟეთ. ნუ იმისინიც ისმენენ. მაგრამ აგერ გავიდა დრო. მიცემული დრო გავიდა მე მგონი ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ დამეთანხმებით შეიძლება ხელისუფლება როცა ახალგაზრდა ნათიამ ლეგიტიმურობა უთავდება. როცა ხელისუფლება ახალგაზრდა, ხო შეიძლება შეცდომა აპატიო, შეიძლება თქვა თვალი დახუჭო რაღაცა ტიპის აქციის დარბევაზე, იმიტომ რომ ჯერ არ იცის, მაგრამ როცა გადის პირველი 4 წლიანი მმართველობა ხელისუფლების, ხუბოთ შევაჯო 5 წელი თქვა, ხო, მიგვალისებ რა ვიღო და ხელისუფლება განაგრძობს ასეთი ტიპის შეცდომებს, დაშვებას და აუარესებს თუნდაც დემოკრატიის ხარისხს. დემოკრატიის ხარისხზე მეტად შემთთვის მტკინეულია ტერმინი თავისუფლების ხარისხი. მიხდე შალვა, რასაო დემოკრატიის ხარისხი შეიძლება მაჩვენებელი დაბალი იყოს ქვეყანაში, მაგრამ პიროვნული თავისუფლების ხარისხის შეგრძნება, აი ამ ხარისხის მაჩვენებელთან არაფერ კავშირში არ არის გადაბმული ერთმანეთთან, აი როგორ იცი, ვერ დააშორეთ. არა, მესმის ინსტიტუტები შეთავისუფლების შევარდნაძის დროს დემოკრატიის ხარისხი ძალიან დაბალი იყო, იგივე ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. აქაც საუბარი იყო იმაზე, რომ ხელისუფლებასთან ასოცირებული უნდა ყოფილიყავი აუცილებლად, ან ვინმე ლობისტი მინიმუმ უნდა ყოლოდა, რომ ბიზნესი კარგად თავისუფლად ეკეთებინა, მაგრამ პიროვნული თავისუფლების თვალსაზრისით ნიკუშა ეს პერიოდი ჩემთვის აბსოლუტურად დემოკრატიული. სუსტი სახელმწიფო პირობებში ეგრე იყო. ეგ სუსტი სახელმწიფოს პირობებში. არა, მე კარგად მახსოვს, კაცო, მიხეილ სააკაშვილის ლობისტი ბიზნესმენები, რომლებიც ფულს აკეთებდნენ შევარდნაძის დროს და ჩუქნიდნენ, აძლევდნენ ფულს მიშას. ჟვანიას ყავდა თავის მეგობარი ბიზნესმენები. ბეჟუაშვილი ავიღოთ, რომელიც ღიად ხარჯავდა ფულს ოპოზიციაში და აკეთებდა დიდ ფულს. ამის გამო ბეჟუაშვილის პრობლემებიც კი ჰქონდა, ნუგდარ გაბრიჩიძე საქმე ჰქონდა აღძრული. ხო, მაგრამ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ ვერაფერი ვერ მოუხერხეს და არ მოუხერხეს ასწავლე. იმიტომ რომ არასწორად ეძებნა მე ერთ-ერთმა სპეციალისტმა ამიხსნა სად უნდა მოეძებნათ ის დანაშაული, რომელიც გაბრიჩიძე. ნებისმიერ შემთხვევაში გაცილებით უფრო ლოიალური იყო შევარდნაძის რეჟიმი ოპოზიციონერებთან ვიდრე მე დაუბრუნდები თავისუფლების ხარისხი, პიროვნული თავისუფლების ხარისხის მეჩვენებელი მაღალი იყო. ყოველ შემთხვევაში არ ქონდა, თუნდაც იმის შეგრძნება, რომ შენ მუდმივად გისმენს ვიღაც ტელეფონზე. გასაგებია, რომ აპარატურაც არ ქონდა ამ დროს შევარდნაძის სამართალდამცავების მაგდენი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს შეგრძნება არ ქონდა. ეს ჩემი მეგობარი მეყობოდა ინგლისიდან ჩამოვიდა, დიდხანს იყო ძალიან, ეგ ცხოვრობს და 7 წელი და ვინც ნახა თავის მეგობრებს პირველად ვიფიქრეო, რომ ან მე მეჩვენებო, ან ესენი გაგიჟდნენ, რომ საუბრობდნენ, ყველო ხედავ ტელეფონს ხანი ჩამოიდებდა, ხანი საერთოდ ელემენტს ამოაწყდა. როგორ ვერ მივხვდიო, რა ხდებაო, რატო აკეთებდო, რომ გავიგეო, ნუ თავიდან ვერ დავიჯერეო, რა ეგეთი. მე როგორ მივხვდა სადაც. არა, მე მივხვდი, რომ კიდე კაი მე არ გავგიჟდი და აგარე მოიგეთიო. კი. ნუ ხდება ეგ. გარდა განხილული ამბებისა კონტროლის პალატამ როგორც ამბობს გადაურიცხა ქართულმა ოცნებამ ელიტა ბურჯს თანხა უკან, რომელზეც საუბარი ჯერ კიდევ გუშინ იყო 1,100,000 ლარზე საუბარი. რა მეკურს იცი? ეხლა ვარ ქრისტიან დემოკრატები ამერიკის შეერთებულ შტატებში ხვდებიან სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებს. ბიზნა ივანიშვილის გუნდის წევრებიც იქ არიან, ისინიც ვიღაცებს ხვდებიან, ანუ მაღალი საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირებს. და მიშაც იქ არის. და ქართული ხალხი ჩვენ მე მგონი დავჭით და კარგია ჩავგეთოთ საზღვარი აი კარგად ავარდაკა არა ეგ ხა ერთმანეთს შეხვდებიან გადაიკვეთება აუცილებლად მათი გზები მაგრამ საინტერესო ეს რომ ნათელაშვილი ამის ფონზე ავსტრიაში მართავს შეხვედრებს ეთყობა ნათელაშვილის გერმანულად ნათქას და მეგეუნები რა შანსი გვაქვს ჩავგეთოთ აეროპორტი და გადავცინლებიოთ აეროპორტი ჩავგეთოთ აბარა ეგ ვერავინ ვეღარ დაბრუნდნენ ზღვით ჩემო წითელი ხიდით ზღვას გადავკეთოთ. იყვნენ იქ ცოტა ხანი. ზღვას თუ გადავკეთოთ. საინტერესო. მაგალითად ბელგიელები ძალიან დიდი ხნის წელიწად ნახევარი თუ თითქმის 2 წელია ცხოვრობენ ფაქტობრივად თავრობის გარეშე. ხელისუფლების გარეშე. და არაფერი. და არ ჩაოლებრივად ცხოვრობენ. იკუშათან ძალიან ცოტა ხნის წინ ვიყავი და ქვეყნის განვითარება ჩაოლებრივ ტემპში მიმდინარეობს. იო არის, ისპანიაში არა, იო გასაგებია რომ არის. იო ყველგან შეიძლება იყოს. ნატია, იქ ქვეყნებს ხალხი ქმნის, რომელიც ცხოვრობს. ქართველები წარმოიდგინეთ ერთ წამს ხელისუფლების გარეშე. აი არც მიშარო. აი რო იყო დიდი მიტინგები და ერთი ფუტული არ ჩამოვარდა და აიარეს, იმის შემდეგ წარმომიდგენია. ხელისუფლება არ იყო პრაქტიკულად. კი, ფაქტობრივად არ იყო. წარმომიდგენია. არც ერთი ინციდენტი. აი იყო რაღაცა უამრავი ხალხი ერთხელ ფეხბურთი რომ მოვიგეთ იმ დროს, არც ერთი ინციდენტი.
გააჩნია რა ქართველები არ არიან ვარვარები ხო არ არიან ანუ არაფერ ჩამოვარდებით ბელგიაში ზუსტად არც ერთმა ხელისუფლებამ ქართველებს აი კანონი სამართავად არ დაუდო რო არის აი კანონი ხარ თქვენ ამის წინაშე ხარ თქვენ პასუხისგებელი და ერთიან თანაბარი აი დამისახეთ რომელი ხელისუფლება იყო რომ დაუდო კანონი თავის გარეშე ხალხს თანაბარი რაც თავარია ხო ვინმე მცადა ნახეს ქართველები კანონმორჩილი ხალხი არის რატო უყურებენ ეს ირიბად ხოლმე აბსოლუტურად გეთანხმები. მესმის რომ სადო და არ გამოგივდეს, მე რა თქვა, მაგრამ ჯერ სადე. ერთი თემაა კიდე, რომელსაც შეიძლება დავასრულოთ. დღეს მქონდა საუბარი, კარგად გავიგე ბანკი ქართუს პრობლემების შექმნის სქემა, იმიტომ რომ ეს გრძელდება ეს. და ქალბატონი ლაურა გაჭავას თემა ვიცი ზუსტად. რა მოხდა? კოდუას ირაკლი და გიორგი დათო კოდუას დედა, ქალბატონი ლაურა გაჭავა. და ესეთი კოდოს ჩვენთან რო იყო ეთერში და ეგეთი რამ ხოდა პირიმზე ქონდა მას ნაყიდი პირიმზე აქციების მფლობელი იყო პირიმზის და ეხლა ისტორიას მოგყვებით გავუცდებით პირდაპირ აი ძალიან მარტივად მოგყვებით წარმოვიდგინე პირიმზე რამდენი მეწაღე მესაათე ისინი ესენი ძირითადად იყვნენ იჯარაზე ხო ხელფასს არ იღებენ ქონდათ ფართები იჯარით და ამ იჯარის ფასს უხდიდნენ ქალბატონ ლაურას შემდეგ ქალბატონ ლაურა 2011 უკვე წელს თუ არ ვცდები, არა, შარშან მივიდა, საგადასახადოს თქვა აღიარა, რომ მას თუ მეკონია სოცების ესე გადასახადის ვალი 25 მილიონი და საშემოსავლო 25 მილიონი, რომელიც თავის დროზე დამალა, ასე პირდაპირ მივიდა და აღიარა. თავის დროზე დამალა 2020 წლამდე რაც ჰქონდა იმას ვერ გამოეკიდებოდა, იმიტომ რომ ამნისტია იყო, ერთი წლის განმავლობაში მას თურმე დაუგროვდა 25 და 20 55 მილიონი ლარი დავალიანება. ეხლა რომ დავითვალოთ სოცები რაც არის, ანუ გესმისა რა, ხელფასი და იმის სოცი. 25 მილიონი ლარი ძირი თანხა რო სოცი კონდეს დავალიანება. ხელფასი უნდა გასცე 100 მილიონი ერთი წლის განმავლობაში. პირიმზეში 100 მილიონი ხელფასი. აბსურდი. იმიტომ რომ ნუ არ არსებობს საქართველოს ბანკში არის 3500 თანამშრომელი და 85 მილიონი ლარი არის სახელმწიფო ფონდი წელიწადში. მით უმეტეს 2004-ში. და შემდეგ უკვე სახელმწიფომ ეს აღიარება ჩაიბარა, პენიები დაარიცხა, ანუ ჯარიმები, 100 მილიონი დავალიანება ქალბატონ ლაურას დაუგროვდა სახელმწიფოსი და ქართულში კრედიტის უზრუნველყოფა რაც ჰქონდათ ეს პირიმზის შენობა. წაიღო სახელმწიფომ მთლიანად, ქართულს გამოაცალა მთლიანად ეს უზრუნველყოფა კრედიტის და დარჩა ქართულ ფულის გარეშე. ანუ ისევ და ისევ გვაქვს რა შემთხვევაში შალვა საუბარი, ისევ უკუქცევადობის კანონთან და უკუქცევადობასთან. არა, ამ შემთხვევაში ძალიან მაგარი ის არის. არა, უკუქცევადება არ მოხდა. საგადასახადოს, ანუ შეუძლია უყურეს სახელმწიფომ აღიაროს პირველადი მესმის კანონი, მაგრამ ნათი უკუქცევადობა რატო არ მოხდა, იცი? იმიტომ რომ ეს ვალი ხო უნდა წარმოშობილი ყოფილიყო კანონის მიღებამდე. და ის კალი ქალბატონი ლაურა მივიდა და იპოთეკას ენიჭება უპირატესობას. ხო, მაგრამ წესით როგორ არის, იცი, ის ვალი უნდა იყოს ადრე წარმოშობილი. რა თქმა უნდა, იმაზე ადრე. ხო. და მივიდა ეს ქალბატონი და აღიარა. ეს ხო ძალიან მაგარია რომ მე მქონდა კაცველი და დაგიმალეთო და აჰა, წაი. ან პრობლემა რაში? არ მოხდა ხა ივანიშვილს თუ აპატიეს და უკან გადაარიცხეს დიდი ამბავი ლაურა გაჭავას. მაგრამ ეს ძალიან მაგარია. კონკრეტული ის არის თემა და საკითხი შეუძლებს არს, მაგრამ თვითონ კანონი არა მარტო ქართულ ბანკისთვის, ყველა იმიტომ რომ ჩვენი გეტყვი რატო შეეხება, იმიტომ რომ ჩვენი ბანკები იზიდავენ რესურსებს იაფსაკრედიტო ხაზებით და შემდეგ აცემენ. ეს უცხოეთი ამ კანონით ან მოთხოვს დიდ პროცენტს, ან საერთოდ არ მიცემს. არ მისცემს, კაცო. ეს შეიძლება საბანკო კრიზისის თემად გადაიქცეს. მე ხარ არა სპეციალისტი, მაგრამ მსმენი ადამიანები ესეთ კანონი, რა თქმა უნდა, ბანკო. ასეთ დარტყმების განხორციელება ნებისმიერ და ზოგადად რომ შენ მოქალაქეებს უბიძგებ იმაზე, რომ ვალი არ გადაუხადო კერძო სტრუქტურას და ბანკს ამ შემთხვევაში, ნუ ეს არის დანაშაული. და ჩვენ თუ რამე პარამეტრებით, რომელსაც ტრაბახობდა ხელისუფლება ხოლმე, რომ ვართ აი ბიზნეს სფეროში და ეს ერთ-ერთი განაპირობებდა, რომ ბანკის სისტემა იყო საქართველოში შექმნილი კარგი, მყარი და ნორმალური. ეს განაპირობებდა წელს ნახავთ თქვენ სად შემოვა პარამეტრები. აუცილებლად ყველა თითქმის ყველა ფინანსისტი ანუ ამას პროგნოზირებს და ნიკუშა ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადო მთელი კვირის განმავლობაში ასეთი საინტერესო საუბრისთვის მე დარწმუნებული ვარ. ძალიან საინტერესო იყო, ეხლა მთავარია რომ ყველა არჩევნებზე მივიდეთ და ავირჩიოთ ის ძალები, რომელიც შეცვლენ აქ აი ამ მდგომარეობაში, რომ თავისუფლება გინდა და დემოკრატია გვინდა და ნორმალური აღშენებლობა და
სიძულვილი არ იქნება ჩემიანი ხარ, შენიანი ხარ, ყველა ვართ ერთი სახლის შვილები და ყველამ პატივი უნდა ვცეთ ჩვენ აზრს, ჩვენ პროფესიონალებს, ჩვენ კომპეტენტურობას და ნიც. აი ამაზე თუ აქ დაიწყება მშენებლობა, მაგრამ მე გეუბნებით ამას შეძლებს სხვა ძალა და ყველა დავფიქრდეთ და მივიდეთ არჩევნებზე. მადლობა ნიკუშა, კარგად ვებშდობებით ჩვენ ნიკუშა შენგელაიას და მე და შალვა კი სულ რამდენიმე წუთში ნინო ბურჯანაძის თანაგუნდელ ბაკურაძის სუბიექტურ აზრთან ერთად შემოგიერთდებით. და დაპირებისამებრ სუბიექტური აზრი ბაკურაძის სუბიექტურ აზრთან ერთად გიბრუნდება წავამშვიდობისა. მოგესალმებით, მე ბაკურმა შემახსენა დღეს ნინაობა, ხალხო ნინო ბურჯანაძეს ყველა ნინოს ულოცო, ნინაობას. მეც ყველა ნინოს ულოცო. ჯანმრთელობას და ბედნიერებას და წინსვლას უსურვებ. კარიერულ წინსვლას უსურვო ნინო ბურჯანაძეს. ვილოცებს ეგ შენი სურვილი. რა არის კარიერულ წინსვლა ნინო ბურჯანაძის ხელისუფლებაში მოსვლა, ხო? ალბათ. არ ვიცი, ყველა პოლიტიკოსისთვის წესით ესე უნდა იყოს. იყო ორჯერ. ორჯერ იყო და მესამეჯერ სამობით არის. ღმერთი სამობით არის ალბათ მაგრამ. შენ რეალურად მიგაჩნია რომ ნინო ბურჯანაძე იქნება ხელისუფლებაში? იცი რაშია საქმე? რეალურად მიმაჩნი და როცა იყო ხელისუფლებაში რეალურად მიგაჩნდა რომ იყო და ხელისუფლებაში? ვერ გავიგე, როცა მოვიდა ხელისუფლებაში რეალურად მიგაჩნდა. 2003-ში? არა, მანამდე. 2000 მანამდე მე მახსოვს არჩევნები პარლამენტში. საერთოდ პოლიტიკა ძალიან მოძრავი პროცესი არის, ერთ ადგილას არ დგას და კაცმა არ იცის ვიროდის მოვა. მოძრაობასთან დაკავშირებით მინდა ბაკურ კითხვა. წასული პრეზიდენტები გვინახავს უკან დაბრუნებული და ასე შემდეგ სოფლიო პრაქტიკაში ასე. იკვეთება მესამე ფრონტის კონტურები, ანუ ნელ-ნელა ჩდება დღეს უკვე გუშინ კახაკუკავა ეკაბერიძესთანაც იყოს თუ რა დღესაც უკვე რეზონანსშიც მისცა ინტერვიუს, რაც საუბრობს იმაზე, რომ ჯერჯერობით ლევან გაჩეჩილაძის გადაწყვეტილება არ მიუღია, იქნებიან თუ არა, კონკრეტულად რა ფორმით იქნებიან ერთად, თუმცა ამბობს კახაკუკავა, რომ გამორიცხულია, რომ ისინი სხვადასხვა ბანაკში აღმოჩნდნენ. კუკავა გამოჩნდა ასევე სახალხო კრების ერთ-ერთ შეხვედრაზეც. იყო თუ არა ეს იმის ნიშანი, რომ აი უახლოეს მომავალ შეიძლება ნინო ბურჯანაძე, კახაკუკავა, ლევან გაჩეჩილაძე გააჩნია რა პასუხს გასცემს გუბა სანიკიძე და ეროვნული ფორუმი ბიძინა ივანიშვილს, უბრალოდ აი ეს ძალა სწორედ იქცეს მესამე ფრონტად. ამასთან დაკავშირებით დემოკრატიულ მოძრაობას გაკეთებული აქვს განცხადება და საგაზეთო ინტერვიუებშიც არაერთხელ გავიდა, რომ სახალხო კრებასაც მათ შორის რა თქმა უნდა ქალბატონ ნონესაც აქვს ამაზე გაკეთებული განცხადება. სახალხო კრება არ მომკვდარა, კი 26 მაისის მერე ყველა ვიცით ახლა რაც დაემართა და რა მდგომარეობაშიც იყო, მაგრამ ის ფაქტიც რომ მაგალითად კუკავა მოსული იყო აღმასრულებელ საბჭოზე და ის აღმასრულებელი საბჭო ასე მონოლითურად ისევე ხდება შეხვედრებს ატარებს, ერთი თვის წინ ჩვენ გქონდა რეგიონალურ ოფისებთან, რეგიონალური ლიდერებთან შეხვედრა, რომელიც გაივსო პრაქტიკულად დარბაზი. მე პირადად ჩემს სუბიექტურ აზრს ვამბობ, არ მქონდა ამ ხელას მოლოდინი, იმიტომ რომ იმდენად დიდი ზეწოლები იყო რაიონებში განსაკუთრებით, რომ უამრავი ხალხი ჩამოვიდა და ის ადამიანები, რომლებიც სახეებზე ვიცი. სახალხო კრება არის და არ მომკვდარა და ის იყო პოლიტიკური ცენტრი და არის ისევ. თუ იქმნება ახალი პოლიტიკური ცენტრები და ეს ძალიან სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა. ის რომ სახალხო კრება კონსულტაციებს გადის პერიოდულად სხვადასხვა პოლიტიკურ ლიდერებთან, ჩვენ ეხლა დავიწყეთ ამის აფიშირება, ჩვენ ამას არ ვაფიშირებდით, ეს ჩემი ნაწილი რაც არის, იმიტომ რომ არის ახლა აღმასრულებელი საბჭოს და აღმასრულებელი აი ამ ორგანოების შეკრებების ეთერში გაშვება როგდომოდა წარმოიდგინე ხა მაესტროზე უნდა მოვიდეს ყოველ დღე ახალი მესიჯი ანუ ეს როგორ გითხრა მესამე ცენტრთან დაკავშირებით მე მაქვს ჩემი პასუხი ხო ეს ხო ნელ-ნელა მივდივარ აქეთ იცი რაშია საქმე რთულია ძალიან დღეს მიიღოს პოლიტიკოსმა გადაწყვეტილება მესამე ცენტრთან დაკავშირებით თუ ის რეალურად იბრძვის ქვეყანაში სააკაშვილის რეჟიმისგან ქვეყნის სააკაშვილის რაღაც კონკურენციას უწევს ბიძინა ივანიშვილს არა ბიძინა ივანიშვილზე არ არის საუბარი ბიძინა ივანიშვილის მაგალითად ვიღაც რო იყოს სხვა ჩვენ გვახსოვს ქრისტიან-დემოკრატების პოზიცია ხო წინა არჩევნებზე წინა საპარლამენტო არჩევნებზე და აი ეს პერიოდი როცა ქრისტიან-დემოკრატები პრაქტიკულად საუბარი მიდიოდა მე არაფერს არ ვამბობ რა საუბრები მიდიოდა იმაზე რომ შეიქმნა იმიტომ რომ გაუყოს ხმები ოპოზიციას და ასე შემდეგ ხო ძალიან რთული გადასაწყვეტი იქნება პოლიტიკოსებისთვის თუ ისინი გადაწყვეტენ რაღაც სხვა ცენტრად ჩამოყალიბებას ოპოზიციაში და ეს რა თქმა უნდა დაასხავს სააკაშვილის წისქვილზე წყალს გარკვეულწილად თუმცა არის მეორე საკითხი და მოდი ცოტა გლობალურად შევხედოთ და არა მერკანტილური ინტერესებით იმიტომ რომ სახალხო კრება რეალურად მე შიგნით ვარ და ნუ მიცნობთ ამდენი წელია და მე არ ვიტყუები შემიძლია გითხრათ რომ აი არაერთხელ უთქვას ბურჯანაძესაც და ეხა აღმასრულებელ საბჭოს სხვა წევრებზე აღარ მაქვს ლაპარაკი ეხა იმათ რომ პოლიტიკური ამბიციები არა აქვთ ნინო გაფრინდაშვილის პრემიერ-მინისტრობა არ უნდა ყველა ვიცი
ჩამოყალიბდა პრაქტიკულად ახალ ეროვნულ მოძრაობად, ხვდები? თუ შენ ქვეყანაში ძალიან შორიდან მინდა შევხედოთ, ხედავ პროცესებს, როცა გარკვეული პოლიტიკური როგორ გითხრა, სუპერ სახელმწიფოების ინტერესი არის ქვეყანაში გაქრეს ეროვნული ძალები. და მოდი დავაკვირდეთ რა ხდება დღეს. დღეს კარი აქვს გახსნილი ყველა იმ ძალას, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ არის პროდასავლური. ნუ ეს ცალკე თემა რამდენად სწორი განცხადებაა ეს ქართველი პოლიტიკოსის. ქართველობას გვართმევენ სიძახი. არა, ქართველობას გვართმევენ არა. საუბარი არის იმ ძალებზე, რომელიც აი მაგალითად კითხვას დავსვე ესეც შავა. შენ შეგიძლია დამისახელო დღეს საქართველოში მოქმედი ლიდერებიდან. ხო. ერთიადად წარმოვიდგინოთ ესეთი სცენა, რომ მაგალითად ამერიკის ან რუსეთის პრეზიდენტთან რომელიმე ლიდერი ოპოზიციიდან გახდა პრეზიდენტი. ყველა განიხილე და წარმოვიდგინე რომ არის შეხვედრა. მე ვიცი ერთი კაცი რომელსაც ეს სურს. შეხვედრას ვამბობ. რეალური ერთი კაცია, ხო, რეალური მე ვამბობ ოპოზიციის ლიდერებზე. მაგალითად ჰიპოთეტიურად. არა, ჰიპოთეტიურად არა, უყურე რაზე მაქვს საუბარი ქართველობას გვართმევაზე მაქვს საუბარი. აი მაგალითად ვამბობ, დამისახელე ერთი პოლიტიკური ლიდერი დღეს საქართველოში რომელიც ხვალ თუ შეხვდება ან ამერიკის, ან რუსეთის პრეზიდენტს და ერთი და იგივე რანგში და მაგალითად ამერიკის პრეზიდენტი ეტყვის რომ საქართველოში სიტყვაზე ვამბობ ეხლა უნდა დავარტყა ირანს და საქართველოში უნდა გათავსდეს ჩემი სარაკეტო სისტემა და ბაზა. მეორე რუსეთი ეუბნება რომ ამერიკა ეხლა ურტყავს ირანს და საქართველოში უნდა განთავსდეს ჩემი ბაზები. გარდა იმისა რაც მაქვს. ან ჩემი ინტერესი ამერიკის ბაზა თორემ დაგარტყა. არა. ამაზე საუბარი ეხლა არის უკვე. თუნდაც ეგ ვარიანტი არის. დამისახელე ოპოზიციაში ერთი ლიდერი, რომელიც ამერიკის ან რუსეთის პრეზიდენტს გაუბედავს და ეტყვის, რომ ეს არ შედის. ერთი წუთი. დამამთავრებინე. ეს არ შედის ჩემი სახელმწიფოს ინტერესებში. შენ მოგეწონება ბურჯანაძე რო თქვა მაგას. არა, მე არ მომეწონება. კი ბატონო. შენ ახლა ოღონდ არგუმენტი უნდა მოგო. ირონული თვისებებიდან გამომდინარე. ირონული თვისებებიდან. მაშინ მე გეტყვი. ესეთი ლიდერი იქნება ძალიან დიდი ლეგიტიმაციის მქონე ლიდერი, რომელსაც აირჩევს ხალხი, რომელსაც ექნება არ ექნება წარსული ცოდვები, ბევრი. არა, მე სხვა რამეს ვაკეთებ. მე ვლაპარაკობ არა, ერთი წამი. პოლიტიკოსები ხო ფასდებიან თავისი გზით კაც. ადამიანი, რომელიც აცხადებს პოლიტიკური ძალა, რომელიც აცხადებს რომ აპრიორი აცხადებს ეს ხო მოგონილი შენი პასუხი და არა რომ დასავლური ძალა. კვეთრა გამოდავა ჩიხშიშევა მე ძალიან მაინტერესებს რა. ბოლო პერიოდში ძალიან იცი საქმე სამწუხაროდ გარკვეულმა პოლიტიკურმა ძალებმა და პოლიტიკოსებმა გადაწყვიტეს რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა და თუ არ იქნება რომელიმე სუპერ სახელმწიფო სატელიტი და ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს ეს იქნება ამერიკა თუ რუსეთი. ხვდები რაზეა საუბარი? ნებისმიერ შემთხვევაში შენ თუ ყველაფერზე დათანხმდები რომელიმე სუპერ სახელმწიფო მიშა სააკაშვილი მაგალითად ყველაფერზე არ არის ოპოზიციის ლიდერი და არ არის გამორიცხული რომ ადამიანი რომელიც აცხადებს რომ მე ვარ მკვეთრად პროდასავლური და გამორიცხავს პროასტრალიური ვინ ამბობს მაგალითად თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთმა ლიდერმა გამოაცხადა რომ ჩვენ ვართ მკვეთრად პროდასავლური ამაზე მინდა დავაკითხო რატო შევიდა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მწვავე ფაზაში დაპირისპირება იგივე ბურჯანაძეს და ალასანიას შორის ამასთან დაკავშირებითაც ხალხმა პასუხი გასცა თქვენ კითხულობთ პრესას ადრე თვალს საიტებს და იცით რომ არც ერთხელ დემოკრატიულ მოძრაობას არც ერთი პოლიტიკური პროცესისთვის ხელი არ შეუშლია იღებდა თუ არა ამ პროცესში მონაწილეობას. უბრალოდ ყოველთვის გამოთქვამდა თავის აზრს, აფიქსირებდა პოზიციას იმ პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით. ძალიან კარგად იცი 26 მაისის მერე დამისახელე ერთი ინტერვიუ ნინო ბურჯანაძის ან დემოკრატიული მოძრაობის ერთი ფრაზა, რომელიც რომელიმე პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ რატო გაწვავდა ეს? არა, გამწვავდა, იმიტომ რომ აქვს ყველაფერს ნათია საზღვარი ხა. ხო, შეიძლება რომ არა, 9 თვის მანძილზე არ იცი შალვა რა ხდებოდა? 9 თვის მანძილზე უხარისხოები მართლა ჭირისუფლებს 26-ში გამოვიდნენ და უძახეს რომ უტიფარი პოლიტიკოსები არიანო. გამოვიდნენ და ყველაფერი აბრალეს სახალხო კრებას. ყველაფერი მათ შორის ნინო ბურჯანაძეს მკვლელი უძახეს. უნისონში ლანძღავდნენ სახალხო კრებას მანამდეც სანამ 21 რიცხვი იქნებოდა ხო გახსოვს ეს 26-ის შემდეგაც
და ნუ რა ერთადერთი ინტერვიუთი უპასუხა ამ ყველაფერს და დაამთავრა. უბრალოდ მე მოყვა ამ ყველაფერს გარჩევა და რა თქმა უნდა მე რეალურად ფიქრობთ თუ არა იმას, რომ თქვა იგივე ნინო ბურჯანაძეს ივანიშვილის კარზე ბლოკავს ვინმე, თუნდაც ირაკლი ალასანიას გუნდია რესპუბლიკელები, რომლებიც რესპუბლიკელები აფიქსირებენ თავის მოსაზრებას. კატეგორიულ უარს ამბობენ. ხშირ შემთხვევაში ბერძენიშვილები არიან ხოლმე ესენი, ნინო ბურჯანაძესთან ჩემი სუბიექტური აზრი გიგებით რა, სუბთა სუბიექტური აზრი ეს არ ეხება არც პარტიას, არც ნინო ბურჯანაძეს საერთოდ არ არის. მე მაგალითად ძალიან არ მომეწონებოდა იმ პარტიის ლიდერი, რომელშიც მე ვმუშაობ, რიგში შემდგარი მაგალითად მთაწმინდაზე. არ მომეწონებოდა. მე ძალიანაც მომწონს, რომ თქვა ეს შეხვედრა დღემდე არ შემდგარა. საქმე რაში არის? საქმეა იმაში, რომ თუ საქმის კეთება გინდა და თუ გინდა რომ რეალურად მოაშორო სააკაშვილი ხელისუფლებას და ჩამოშალო ის საშინელი სისტემა, რომელიც არსებობს ქვეყანაში, არა აქვს ამას მნიშვნელობა ეს შეხვედრა ნინო ბურჯანაძეს და ბიძინა ივანიშვილის შორის მოხდება თუ არა. ყველა ვარიანტში პარალელურ რეჟიმში ეს გზები როცა იქნება გადაიკვეთება და ამასაც არა აქვს მნიშვნელობა რომც არ გადაიკვეთოს ნატია შენ თუ არჩევნებით. ხო. შენ თუ შენი გზით და მე ჩემი გზით სიტყვაზე აი ეს მეორე გზა. არჩევნები საქართველოში უნდა ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები ძალიან დიდი სახალხო ზეწოლის ფონზე. თუ ესე არ მოხდა შალვა. არა, უზრუნველყოფს ვინ, არავინ არ იცის. შეიძლება მესამე ფრონტი, რომელშიც მოიაზრება ბურჯანაძე. ჩვენ ნახეთ როგორი ზეწოლის ორგანიზებები იყო. ყველა ოპოზიციური ძალა ერთად ნახეთ. თუ ყველა ოპოზიციური ძალა ეხა დაჯდება და ხელისუფლებასთან უნისონში დაიწყებს ერთი სახალხო კრების ლანძღვას და ნიჰილიზმის თესვას და დამერწმუნე რომ ეს იყო ეს. არა, როგორ არა კაცო. შენ იძახე სახალხო ზეწოლის დამისახელე ერთი პოლიტიკური ძალა რომელსაც შეეძლო თუნდაც მაშინ ან ეხლა 30000 კაცის გამოყვანა ქუჩაში. დამისახლე უბრალოდ 30000 კაცის გამოყვანა იყო კრახი თქვენ. პირდაპირ გეტყვით. ბიჭო, კრახი განსებული ქონდათ რომ ხელი საქართველოს მოვიდა და ავტომატურად რეჟიმი არა, სხვაგან ბრუნდები. იყო საქართველოში პერიოდი, როცა საზოგადოებამ იძულებული გახადა პოლიტიკოსები, მათ შორის ის პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს ამბობენ, რომ მხოლოდ არჩევნები და ქუჩის გაგონება არ მინდა, ისინი იძულებული გახადა, რომ გამოსულიყვნენ ქუჩაში. ხო იყო ესენა? იძულებული გახადა. 2007 წელს. მაშინ იძულებული იყო გიორგი თარგამაძეც კი ქუჩაში გამოსულიყო. მაგრამ ვერ მოახერხეს პოლიტიკურმა ლიდერებმა, იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად ხალხის სურვილების შესრულება. იქ რა მოხდა? მოდი ამაზე ნუ ვილაპარაკოთ, რომ მილიონი ჭორია. მერეც მზად იყო ქართული საზოგადოება 2009 წელს. მაშინაც იმ პოლიტიკური ლიდერებიდან, რომლებიც 9 აპრილს იდგნენ სცენას და მე ვიდექი, ძალიან ბევრი იყო იძულებით, იმიტომ რომ ხალხის მოთხოვნას არა, მესამე ფრონტზე არ ვამბობ, ნახე რა ხდება და 2011 წელს, როცა შეიკრიბა პოლიტიკური და საზოგადოებრივი ლიდერები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე და მართლა იბრძვიან ბოლომდე, ხა ვერ ვიტყვით. ნამდვილად ყველაფერი შეიძლება დააბრალოს სახალხო კრების ლიდერებს და ვერ დააბრალებ იმას, რომ გარიგებაში არიან მიშა სააკაშვილთან და ბოლომდე არ ომობენ. და საზოგადოება ვეღარ აღმოჩნდა. მიზეზები რა თქმა უნდა არის შიში, ტერორი, არა, პოლიტიკაზე ვლაპარაკობ, არავის არაფერს არ ვაბლარებ, შალვა. 300,000 პრობაციონერი რო ყავს ქვეყანაში და ხალხ სახლებში უვარდებიან. არ გამოყვა ხალხი. სხვა რამეს სახალხო კრებას. ამიხსენი უნდა მოხდეს. ეხლა შეერთება. თუ საზოგადოება გაიგებს იმას, რომ არჩევნებით მიხეილ სააკაშვილი არ წავა. შენ ეგრე გონია რომ არ წავა. აი ამ სტუდიაში ხობზე საპარლამენტო არჩევნები როგორც კი ჩატარდება, მეორე დღეს მე ვიჯდები აქ და მოგიყვები იმას, რასაც ახლა დაგიწერ და ჩაგიდაწავ. ისევ დიდი მიტინგი. ყველაზე მეტად რისიც ეშინია კაც ეს არის ხალხის ძალის. ხალხი უნდა იდგეს ქუჩაში და ამის ფონზე უნდა ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები. ამ შემთხვევაში ვერ გაბედავს ვერც დასავლეთის რეკომენდაციების უგულებელყოფას მიშა და ვერც ხალხის წინააღმდეგ წასვლას. არ წავა ეს კაცი. კაცობრიობით სავსეა ხელისუფლება, შალვა შენ რო იყო წახვიდოდი ხა რა სისულელი. უკანასკნელი 10 წუთი. მესამე ფრონტის გახსნის შემთხვევაში ნინო ბურჯანაძის სახალხო კრებამ ეს ნახა მაშინ, როდესაც თქვა ოქროაშვილი მკვირდებოდა მრისხანების დღეს და ასე შემდეგ, ანუ მაშინ საზოგადოების გახლეჩვა და დაბნეულობა ერთხელ ამ ორი ტიპის მიტინგების ჩატარება გამოიწვია. მანამდე მაგი თქვა. გასაგებია სპაკო, მაგრამ იგივე თუ შეიქმნა ეს მესამე ძალა, ხო? ნუ აი კუკავა, ბურჯანაძე, გუბასანიკიძე, ლევან გაჩეჩილაძე ერთად თუ ეს ძალა მოიაზრება, ხო?
რო ხარ გამოიწვევს ისე იმას რომ საზოგადოება უბრალოდ გაიხილება, უბრალოდ დაიბნება და რეალურად შედეგის მიღწევას ვერც ერთი ძალა. ხდები ამაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ მხოლოდ მაშინ როცა ამის დეკლარირება მოხდება. ეხლა მართლა მკითხაობა იქნება. მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს ამასთან დაკავშირებით. მართლა არ მაქვს ინფორმაცია, გულწრფელად გეუბნებით, იქმნება თუ არა ესეთი ძალა. ნამდვილად აქტიური კონსულტაციები ყოველ შემთხვევაში მიმდინარეობს ნამდვილად. იცით რა აქტიური კონსულტაციები ყოველდღე მიმდინარეობს, მართლა გეუბნები ნათია, ოფისში ყოველდღიურად ხან დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭო, ხან აღმასრულებელი საბჭო, იმიტომ რომ სახალხო კრებას ოფისი აღარ აქვს სათაო, იცით მიზეზები, ყოველდღიურად და მიზანი რა სახალხო კრება გასაოცარი პოლიტიკური ლიდერებიც კრება გამოირჩეოდა მისი მიზანი ცხადი იყო ყოველ შემთხვევაში ვერ შესრულდა ეს ერთია მაგრამ თარიღის დასახელდა მაშინ და თქვენს რომ აი ამ თარიღზე ამ თარიღის შემდეგ მიშა მალე აღარ იქნება რამოდენიმე დღეში ან კვირაში ეხლა სახალხო ერთი წუთით სახალხო კრება ამბობდა ესეთ რაღაცას თუ საზოგადოება თუ ხალხი ირწმუნებს იმას რომ ჩვენ ვიბრძოლოთ ბოლომდე და გამოვა მიშა აღარ იქნება კი ბატონო ეხლა მე რა ძალება იმუშავა ეხლა იმაზე ნათია მოყვა მაგარი ეხლა რა ხდება ეხლა მიზანი რა გაქვს რო იკრიბებს ერთი წუთით 26 მაისის შემდეგ ჩვენ ვხედავთ ხო საერთაშორისო დასკვნებს კი და არის ძალიან მძიმე ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში Human Rights Watch-ის დასკვნაც ევროსაბჭოზე აღარ მაქვს ლაპარაკი რომელიც რა დადეს და რა თქვეს და რეები დამალეს ალბათმა ნებისმიერ ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი უკვე დამდგარი იქნებოდა ხო აი ამას აკეთებს სახალხო კრება ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ყოველდღიურად პირადად ესაუბრება ნინო ბურჯანაძე სხვადასხვა ქვეყნების ლიდერებს და საერთოდ ტრადიცია შეიქმნა, იმიტომ რომ როდესაც ოფიციალური ვიზიტია ვინმესი აქეთ ან იქით, ყოველთვის საგარეო საქმეთა სამინისტრო არის შუაში და ამ საკითხში ერება და უცხო ქვეყნის პრეზიდენტები თუ უმაღლესი პირები უკავშირდებიან საგარეო საქმეთა სამინისტროს და უკავშირდნენ მათ შორის ოპოზიციურ ლიდერებს. ნუ ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო პრაქტიკულად პასუხს პრაქტიკულად ესეც რომ მოკვდა არ არის წასულია და მალავენ და 26 მაისის მერე განსაცდელობა მოხდა, იმიტომ რომ პირად მეილებს რო აგზავნიდა, ნუ აი ხო ვინ დაგისახელო, მაგალითად შემიძლია დაგისახელო NDI-ის პრეზიდენტი, IRA-ის პრეზიდენტი, პირად მეილებს რო ინფორმაცია მიეწოდებინა რეალური რა მოხდა ქვეყანაში, რომ სადამშილო ოპერაცია მოუწყვეთ, ტელეფონის საუბრის შემდეგ აგზავნიდა მეილით მასალას, მათ შორის შენ მომზადებულ ფილმს ანატომიას. იქიდან მოდიოდა პასუხი ტელეფონით, რომ ქალბატონ ნინო, ცარიელი მეილი მოვიდა და ეს გრძელდებოდა კვირების მანძილზე და გახსოვთ მაშინ რამდენიმე ტურნე. ახლაც ქალბატონ ნინო იმყოფება დაოსში, ქონდა პირადად საუბარი ძალიან ბევრ სახელმწიფოს უმაღლეს პირთან და სატელეფონო საუბარი მქონდა ზუსტად ეთერში მოსვლის წინ, საზოგადოებას მინდა ბოდიში მოუხადა, იმიტომ რომ ჩვენ 26 მაისის მერე დავბირდით საზოგადოებას, რომ ქალბატონ ნინოს რამდენიმე დღიანი ვიზიტი უცხოეთში ყოველთვის იქნება ანონსირებული და იქნება ღია, მაგრამ ვინაიდან ბოლო ვიზიტი ბრიუსელში დასრულდა იმით, რომ საღამოს რომ გამოვაცხადეთ, რომ ბრიუსელში მიდის თქო ღამე მიშა სპეცრეისით გადაფრინდა და შევარდა იქ და კაბინეტებში მუხლებში ვარდებოდა ხალხს რომ არ შეხვდეთ ბურჯანაძეს აღარ ვაანონსებთ რომ ეს ვიზიტები შედგეს და მე პირადად მითხრა ქალბატონმა ინფორმაცია რომ შეგიძლიაო თქვა პირდაპირ ეთერში რომ მე ესეთი აღშფოთება, შეშფოთება, გაბრაზება იმაზე თუ დემოკრატიულობის ხარისხზე არის ლაპარაკი. პირდაპირ გეუბნებით არ სვამდნენ ესეთ კითხვებს მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, თორა 26 მაისმა და 26 მაისის ფაქტებმა და აი იმ ყველა დასკვნამ, რომელიც Amnesty International-დან დაიწყო, უბრალოდ Open Democracy-დან დაიწყო და ღმერთს მადლობა იმისთვის, რომ ძალიან დიდი როგორ შეიძლება ამაზე ილაპარაკო, მაგრამ ღმერთს მადლობა, რომ ის ბიჭი Open Democracy-ის კორესპონდენტი 26 მაისს რუსთაველზე იმყოფებოდა და კინაღამ გახეთქეს ჩვენმა სპეცნაზებმა ცემით, რომ ის დაწერილი იყო პირველი, რომელიც Open Democracy ყველა მიცით, ხო, რომ სოფლიოს სიხარდე არის და ყველა ხსნის. კიდე ეს უცხოელი ჟურნალისტების ამას მოყვა Human Rights Watch-ის აი ეს ბოლო დასკვნა. მე მგონი აღარ დარჩა ხო საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც პრაქტიკულად დიქტატორი არ უძახა საერთაშორისო. Helsinki Watch-ი და დამთავრდება. Helsinki Watch-ი რა? Helsinki Watch-იც იქნება არ ინერვიულო, ძალიან ბევრი რაღაც საინტერესოები გვაქვს. ჩვენი დრო ამ კერა და გადავაცილეთ. დიდი მადლობა ბაკურ სტუდიაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მე და შალვა მაყურებელს. ორ შაბათამდე. მშვიდობებით, ნახვამდის ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. მადლობა.